მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო და ოშო ძენ ტარო. ასე თემაზე, როგორ ხედავთ თქვენ ტარო? Ამ წუთის სოფელში როგორ ხედავთ, ვინ ხართ საერთოდ, თქვენი ადგილი? თქვენი ადგილი, თქვენი მისია. Რას უნდა აკეთებდეთ და რას აკეთებთ? Რა გზას გადიხართ? რა გზით მიდიხართ და რა გზას უნდა დაადგეთ? Და ასე შემდეგ. Მოდით ნახოთ ერთი. პირველში მოდით შევეკითხოთ. ოშო ძენ ტაროს. Როგორ ხედავთ ტარო? Თქვენ ამ წუთის სოფელში თქვენს პიროვნებას, თქვენს მენტალურ განვითარებას, თქვენს სულს, თქვენს საქმიანობას. Ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ? Აბა ნახოთ ერთი. Პირველ რიგში ეხლა აწყოში ვინ ხართ საერთოდ? ვინ ხართ? Აი აქ ჩანს მოციფულობა, მოციფული. მოციფული ადამიანი. Ეს შეიძლება ასაკზე არ ითქმოდეს, ეს უბრალოდ ადამიანის სული, ხო? ადამიანის სული, რომელიც არის მოციფული, რაღაცა განსაცდელები უნახავს, დაბრძენებული, დაჭკვიანებული. Აი რო იტყვიან ერთი წისქვილის ქვარ დატრიალებულა, თორე დანარჩენი ყველაფერი გამოგიცდიათ ცხოვრებაში, ტკივილი, ტირილი, სევდა, დეპრესია და ასე შემდეგ. Aba vnachot შემდეგ da ეხლა იცით რა არის, ეხლა თქვენ უკვე ეს არის სული წრთობა. Ეს არის სული წრთობა, ეს არის ცისარტყელას დედოფალი, სული წრთობა. Როცა ადამიანი უკვე ფიქრობს, რომ მე უკვე იმდენი რამე ვნახე, რომ უკვე ჩემს თავს ვაძლევ უფლებას, რომ დავტკბე ცხოვრებით. Გესმით? Და რაღაცნაირად თითქოს გულიც წყდებათ, იცით, რაღაც წარსული ნაბიჯების, ასე ვთქვათ, ძალიან მცდარიც არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთი ნაბიჯები გაქვთ გადადგმული, რომ შეიძლებოდა რომ არ გადაგედგათ, უბრალოდ დაიტვირთეთ. დატვირთეთ თქვენი ცხოვრება და თქვენი თავი დატვირთეთ ემოციურად, შეიძლება ფიზიკურადაც. Ვნახოთ როგორ ხედავთ თქვენ როგორ ხედავთ ამ წუთის სოფელში. Აი აქ ჩანს, ეს არის მიმღებლობა, ადამიანი რომელიც ღებულობს სამყაროდან, სამყაროს საიდუმლოს. Აი ასეთნაირად იწმინდება მისი სხეული, მაგრამ როგორ რაღაცაა, იცით? ღებულობს, აი როგორი მადლი მოდის თქვენზე, ამას შეხედეთ. როგორი მადლი მოდის? Თქვენ არ ღებულობთ ცუცს, მხოლოდ კარგს. Აი ორიენტირება გაქვთ მხოლოდ კარგზე, იცით? Აი რაღაც კარგ ჭრილში, სიკეთის ჭრილში ატარებთ ყველაფერს, თითქოს ბოროტებასაც, წენასაც, არავისი არ ხართ ნაწყენი, ყველას უტევებთ, ნუ რაღაცნაირად. Აი ესე ღებულობთ ყველანაირ, აი ჯერ ერთი შეგახსენებთ, რომ ყველაფერი, ეს წენა იქნება, სიბრაზე იქნება, თუ რაც იქნება, მოტყუება, გაქურდვა, აგრეთვე ჩვენგან ენერგიების წაგლეჯვა, ეს ყველაფერი არის ენერგიები, ხო? ადამიანებისგან რაც მოდის, აი ეს ქცევები, ეს ყველაფერი არის ენერგიები. Თქვენ ყველას პატიოთ თითქოს, რაღაც ისეთი მიმტევებლობა ჩანს თქვენში, არტოვებთ ბოროტებას, არტოვებთ ანგარებას, არტოვებთ ბოღმას. Და მხოლოდ სისუფთავე, მხოლოდ სუფთა ღვთის მადლი. Ვნახოთ შემდეგ, როგორ ხედავთ ოშო ძენ ტარო თქვენ ამ წუთის სოფელში თქვენ ხედავთ, ნახეთ როგორც ქველმოქმედი, როგორც გულუხვი ადამიანი, სიკეთე, სული და გული. Ირგვლივ ნახეთ, შარავანდედი. Ვერ ვიტყვი, რომ მილიონერი იყოთ, მაგრამ რაც გაქვთ, ხართ გულუხვი. Აქ წერია გაზიარება. თქვენ უზიარებთ ადამიანს არა მარტო, ასე ვთქვათ, სიყვარულს, თქვენს ცოდნას, თქვენს სითბოს, არამედ მატერიალურათაც შეგიძლიათ დაეხმაროთ ადამიანებს. ეს თქვენ მხოლოდ განიჭებთ დიდ სიხარულს და დიდ ბედნიერებას. აი ასე ხედავთ თქვენ ამ წუთის სოფელში აი ეს ტარო, ასე ვთქვათ. Ნახეთ, თქვენი არსებობა ხართ მარტო.
მარტო გრძნობთ თავს აი ამ დიდ სამყაროში. ხართ იცით რის იმედზე, რომ ერთხელაც გაგიღიმებთ, ერთხელაც მოიცლის თქვენთვის და გამოჩნდება, მოიცლის თქვენთვის სამყარო და მოგივლენთ ბედნიერებას. და ეს იქნება ისეთი უტყუარი ბედნიერება, რომელსაც იტყვით, რომ ტყვილა არ ველოდებოდი. Ai răgaz aici. Vă rog, abonați-vă la Kvenic Arsuli. Kvenic Arsuli. Kvenic Arsuli. Megobruloba. Am o video aici de argani. Nehet, șehedet. Megobruloba. Kvenic Arsuli. Irovneba. Hartzalian megobruli. Harmonizirebuli. Hasia tepsi. Șehedet. Sertonis. Gamuna. Fasuliat. Ucnub. Adamian Tanac. I. Da, scoate ceruri, algos arhebați. Titkos arată mesame toalică, arată iseti, knopt, im concretul pirovne bas rascins, rauharia, ratemaze unde e saubro, romt amui vanor, arată iseti saubarse. Ajak, șegizliat, eșegizliat, da, tkven, ajak, chansam, doba, doba, mim dobi adami, anihat. Mim dobi, nu, im denat, am denat, gazlept, amis uplebas, amis așolbas, tkveni hasiati. Tkveni har darts unobuli rom, tkveni hasiati, dan gamom dinare, aravin, aravis survili ar gauște baro gigalat, tot tot sudi gagiketot. Nu ragat snairat, aiset, snairat, chanhat. Tumca gadamet ebulat, nu iknebi, cakutar tavji darts unobuli, imit omrom, tkveni hasiati, ceileba isargeblon, adamianebma. Ai acțiuns tavidan dabateva. Შეიძლება ითქვას, რომ აქამდე თქვენ თითქოს თვლემდით, რაღაცა ძილღვი ძილში იმყოფებოდით. Ეხლა დადგა დრო, როცა თქვენ უნდა გამოიღვიძოთ და გააცნობიეროთ, თუ რა გზა გაგივლიათ. Თქვენ რომ გონიათ, რომ ძალიან სწორი გზა გაგივლიათ და ძალიან სწორად გიცხოვრიათ, სულაც არ არის მასე. ძალიან სწორი ცხოვრებაც, როგორ გითხრათ, იცით, ზოგჯერ ადამიანს გადაახვევინებს ხოლმე გზიდან. Când rom goniat rom, origzit, gitschovriat, da, ragața ese bis mihedvit, ragața dogme bis mihedvit, ramiret, kvent, kvenit schovre bis tuis, ramiret, sasarge, blot, amisatvis, hoai, amazeuna dapik, tetizit, amazeuna dapik, teni vidiro, imitoro, ai ragața ese bis, da, tradiție bis, da, dogme bis mihedvit, schovreba, zogger, adamianis, schovreba, adamianis, pirat schovrebas, azaraleps. Da, ძალიან სერიოზულადაც აზარალებს. Ამიტომ უნდა იცხოვროთ ისე, როგორც აი თქვენ სულს სჭირდება, თქვენს პიროვნებას სჭირდება და არა დოგმების მიხედვით და არა ტრადიციების მიხედვით. Თქვენზე უკეთესად ვინ იცის რა გჭირდებათ, თქვენზე უკეთესად ვინ იცის თქვენი ცხოვრებისთვის რა არის საჭირო. Აბა ნახოთ შევეკითხოთ, რა არის თქვენი ცხოვრებისთვის საჭირო, რას გირჩევთ? Უკვე დადგა თქვენ ცხოვრებაში დრო, რომ იფიქროთ პირად ბედნიერებაზე. Დადგა დრო, უკვე მოვიდა დრო და მე მგონი დროა, რომ ამაზე იფიქროთ. Სამიანის თასები ჩანს, აქ ჩანს თქვენი ბედნიერება და თქვენთან ერთად სხვა ადამიანებიც იზეიმებენ. Მე ამბოხე სული, აქ ჩანს სიმართლისთვის მებრძოლი ადამიანი. Თქვენ სავარაუდოდ ხართ ესეთი. Თქვენ აწყვიტათ აი ამ აწყვიტავთ ამ ბორკილებს, რომელსაც თვლით, რომ აი ეს გისხუდავთ თქვენ რაღაცნაირად ბედნიერების გზაზე და ბედნიერების პალასაზე გასვლას. Საკუთარ თავს ეტყვით, რომ არაფერი არ მოგიტანათ ასეთმა ცხოვრებამ და ბოლოსა ბოლოს ხომ შეიძლება, რომ რაღაცა შეუცვალო, რომ მეც გავიხარო. Აი ზუსტად აი ამ გზაზე გადიხართ თქვენ. მომავალი. Თქვენი მომავალი. Თქვენი მომავალი ჩანს აი ასეთი. Მე მგონი ხედავთ, ეს არის გრძნობები, ეს არის სიყვარულის, ასე ვთქვათ, სიყვარულის უფლებას აძლევთ საკუთარ თავს და ეს ძალიან კარგია. Ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ აქ ჩანს დიდი გრძნობები, დიდი სიყვარული, ურთიერთ გაცნობა, ურთიერთ, როგორ გითხრათ, იცით, აი ხასიათების გაცვლა, გამოცვლა, აზრების გაცვლა, გამოცვლა, ფიზიკურ სხეულ, ფიზიკურად და სულიერად დაკავშირების სურვილი, ნუ აი ეს რაღაცა, ეს ყველაფერი ჰარმონია, ჰარმონიაში მყოფი ურთიერთობა გელოდებათ. Და ვნახოთ პერსპექტივა, რამდენად გაამართლებს ეს ურთიერთობა. Აქ ჩანს დიდი სიყვარული, დიდი გრძნობები.
რამდენად გაამართლებს 21 არკანი თქვენზეა დამოკიდებული. Თლიანად თქვენზეა დამოკიდებული, როგორ მიიღებთ აი ამ შანსს, ამ პერსპექტივას, რომელიც მოდის თქვენკენ. Ერთი ფაზლი აკლია მხოლოდ იმ ბედნიერებისთვის, ამ კონკრეტულ პიროვნებას, ვისაც ვესაუბრები ახლა. Ერთი ფაზლი აკლია და ეს ფაზლი თქვენს ხელთ არის. Თქვენ შეგიძლიათ ეს ფაზლი მოათავსოთ და ასე ვთქვათ, დაიყენოთ ცხოვრებაში ბედნიერება. Თუ თქვენი სურვილი არ იქნება ეს ფაზლი ვერ მოთავაზოთ ვერ მოთავსდება თავის ბუდეში, ხო? Მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული. Თქვენ ცხოვრებაში დაიყენებთ თუ არა ამ ბედნიერებას. Ეს რაც შეეხება ოშოძენ ტაროს. Ეხლა ვნახოთ, შევეკითხოთ სალვადორ დალის ტაროს. Რამდენად ადასტურებს ან უარყოფს ამ ინფორმაციას, რაც ოშოძენ ტარომ გვითხრა. Როგორ ხედავთ თქვენ სალვადორ დალის ტარო? Ამ წუთისოფელში ვნახოთ, როგორ ხედავთ, ვინ ხართ, რა ხართ, რა გინდათ, საიდან მოსულ ხართ, საით მიდიხართ. Ნახოთ, როგორ ხედავთ ტარო თქვენ ამ წუთისოფელში. Აჰა, ეს არის შეუმდგარი ადამიანი, ეს არის დაუღვინებელი ადამიანი, რომელიც მხოლოდ აი ამისთვის ცხოვრობს, რომ მონეტა, რომ ფინანსური რაღაცა სარჩოზე იფიქროს, ფინანსურ კეთილდღეობაზე იფიქროს, ამ პიროვნებისთვის, ანუ თქვენთვის ამ ეტაპზე პრიორიტეტი კი არა და საფიქრალი არის ფინანსები, მხოლოდ და მხოლოდ ფინანსები. Და ნახეთ მეორე მხარეს რა მიყურებს. Მეორე მხარეს მიყურებს ადამიანი, რომელსაც თითქოს არ გამოსდის არაფერი ქალებთან მიმართებაში. Შეიძლება ეს თქვენ იყოთ მამაკაცი. Თუ ქალბატონი მიყურებთ, მაშინ ქალბატონო თქვენ ახართ. ქალბატონი, რომელსაც არაფერი არ გამოსდის პარტნიორთან, საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენელთან. Რატომ? დაფიქრდით აბა, რაშია საქმე? შეიცანით საკუთარი თავი, მიაძიეთ აბა, ჩაიძიეთ, თქვენს ხასიათებში შეძვერით. Ასე ვთქვათ, დაათვალიერეთ, გადახედეთ თქვენს ნაბიჯებს და ყველაფერს მიაგნებთ. დარწმუნებული ვარ, ყველაფერს ამოიცნობთ. Ამდენთაც ჩვენს ხელში არ არის ჩვენი სხეული, ჩვენი ტვინი, ჩვენი აზროვნება. ჩვენზე უკეთესად ვინ იცის, რა გვჭირდება ჩვენ და ჩვენი ნაკლოვანებები, ჩვენზე უკეთესად ვინ იცის, არც არავინ. Და ვნახოთ აბა თქვენი მომავლის პერსპექტივა. Თქვენი მომავლის პერსპექტივა, ოშოძენ ტაროში მშვენიერი პერსპექტივა მოვიდა თქვენთვის და ვნახოთ აბა სალვადორ დალის ტარო რა პერსპექტივას გეუბნებათ. Როგორ ხედავთ ამ წუთისოფელში და თქვენი პერსპექტივა, მომავლის პერსპექტივა ვნახოთ. თქვენი მომავლის პერსპექტივა, აქ ჩანს რვიანის მონეტები, აქ ჩანს აი რაღაც ისეთი სიტუაცია, როცა ადამიანი უნდა გამოვიდეს აი ამ რაღაცა სიბნელე კი არ არის და რაღაცა ერთფეროვნება, სტაგნაციური მდგომარეობა, დაგუბებული ენერგეტიკა, გესმით? დაგუბებული, რაღაცა შეგუბებული ენერგეტიკა, როცა არაფერი არ იძვრის. ეს თქვენზეა დამოკიდებული, რამდენად გამოხვალთ ამ სიტუაციიდან. მოქმედება, აქტივობა, მხოლოდ და მხოლოდ აქტივობა. Და იცით რა არის, აქტივობასაც გააჩნია, თქვენ უნდა იცოდეთ როგორ რეაქტიურობთ. Თუ ერთ ადგილზე დაიწყებთ სიარულს, ეს არაფერი არ არის, ხო? უნდა გადადგათ ძალიან ისეთი თამამი ნაბიჯები წინ მომავლისკენ. Აქ ჩანს ესეთი შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები არის ბევრი პრობლემის გადალახვა და სხვათაშორის მშვიდობიანად გადალახვა. Ამაში თქვენ გეხმარებათ სამყარო, ამ პრობლემების დაძლევაში, ამ პრობლემების გადალახვაში. სინათლისკენ ბრძოლა, სინათლისკენ სვლა. თქვენ გამოგივათ ეს ყველაფერი. Აგრეთვე აქ ჩანს უკან მიყურებს, აი დასტის უკნიდან მიყურებს ორგულობა. Თქვენ ქონიათ ორგულობა ცხოვრებაში, ქონიათ ეს გამოცდილება, სხვათაშორის ძალიან მტკივნეული გამოცდილება. Და ვნახოთ ერთი სალვადორ დალისაგან პერსპექტივა, მომავლის პერსპექტივა, ბედნიერი პერსპექტივა, რამაც უნდა გაგაღიმოთ და გაგაბედნიეროთ თქვენ. ნახოთ. მომავლის პერსპექტივა, ტრიუმფალური სვლა, აი ჩემო კარგო.
triumfalur sula, gamarjoba, gamarjobis, sazeimo, sazeimo sula chans ak. Kesmit, sazeimo sula chans da ak uke mtavariom tken sheinarchunot ais pozitsia, romsets tken miaghtsebt tken chorebashi momavalshi vamob, rom miaghtsebt tken am ragatsa pozitsias. Es ar unda chamoishalos aravitar shemtkhovashi. Unda gamqardes da unda iqos mtkitse. Ramdenatats rato vamob ekhla amas, imitoro თქვენ ვიღაცების დახმარებით, ვიღაცების მხარდაჭერით ახდენთ აი ამ ტრიუმფალურ სვლას, ანუ აღწევთ რაღაცას. Და უშუალოდ ისინი რომ გავიდნენ თქვენი ცხოვრებიდან, ხომ უნდა დარჩეთ ამ სიტუაციაში, ამ პოზიციაზე, ხომ უნდა თქვენ და შეძლოთ ამ პოზიციაზე დარჩენა, აი ამ სიმაღლეზე დარჩენა. ხო, მოკლედ აი ესეთი სიტუაცია თქვენთვის. Მინდა გითხრათ ჩანს ტრიუმფალური სვლაც, თქვენი მოციფულობაში ჩანს, მომავალში ბედნიერებაში ჩანს. Da, დანარჩენი ახლა დაგჩენიათ რა, რომ ის ფაზლიც ბედნიერება თქვენ დაიყენოთ, რაც გამოდის აი აქ ფაზლი, ბოლო ფაზლი, დაიყენოთ ბედნიერება და ამაზე უარი არ თქვათ. Აი ესე, ყველას უნდა ბედნიერება, შეიძლება თქვათ ახლა, რას ქვია უარი ვთქვა, ბედნიერება მინდა, კი ბატონო, თუ თქვენი სურვილი იქნება, შეცვლით თქვენს კურსს და გადადგავთ ნაბიჯებს ისე და იმ გზაზე გახვალთ, რომელი გზაც მიგიყვანთ თქვენ ტაძრამდე. Ai scuenzia da mugidebul. Madloba ce mugargeboro misminet, gaishalat aro, ertit aro, meoret aro, sajarot, tkventui sugur khedat aro, amtsutis sopelshi, tkveni perspektivebi, tkveni bednireba, atsposta momavlis bednirebe, sugur khedat aro. Didi madloba rom iqavit chemtan ertat, didi madloba rom იწერთ დაროს არხს და გამოწერილი გაქვთ. Დიდი მადლობა თქვენ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ და მისმენდით და მიყურებთ ეხლა ამ წუთას გამოიწერეთ დაროს არხი და დალაიქეთ ვიდეო, რამდენადაც თითოეულ თქვენ დალაიქებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის, თქვენთვის, დაროსთვის და დაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეეხება პერსონალურად დაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 ვიმეორებ 599577343 დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებათ, რომელიც მოგეხელთებათ, რომელი აპლიკაციაც გაქვთ მობილურებში, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და დასვით შეკითხვები ტაროსთან. თქვენ იქნებით შემკითხველიც და თქვენ იქნებით მოსაუბრეც ტაროსთან. Მე მხოლოდ შუამავალი ვიქნები თქვენსა და ტაროს შორის. Აი ესე მიმდინარეობს ჩემთან პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა. Შეკითხვები არის შეუზღუდავი. Საუბარი მიმდინარეობს 40 წუთი და ამ 40 წუთის განმავლობაში თქვენ შეგიძლიათ დასვათ შეკითხვები და მიიღოთ პასუხები. Ფასზე და დროზე შევთანხმდებით პირადად, როცა დამირეკავთ ან დამიმესიჯებთ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. Არ მახსოვს თუ შეგახსენეთ ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343, ეს არის ჩემი მობილურის ნომერი. გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.